ამდრომდე ვერ ხერხდება ბორჯომის მუნიციპალიტეტში ხანძრის ლოკალიზება. ქრობის პროცესს ძლიერი ქარი აფერხებს. რთული რელიეფის გამო ტერიტორიაზე მუშაობას ვერ ახერხებენ მეხანძრე მაშველები. ადგილზე დილიდან მხოლოდ ერთი ვერტმფრენი მუშაობს. ბოლო ცნობებით ხანძარი კიდევ უფრო დიდ მასშტაბზეა გავრცელებული და ახალი კერები ჩნდება. რუსუდან გვარამაძე შემოგვიერთდება უახლესი ინფორმაციით. გისმენთ რუსუდან. ბორჯომის ხეობაში ტყეში გაჩენილი ხანძრის მასშტაბი სულ უფრო იზრდება. თუ აქამდე მხოლოდ ერთ მთაზე ფოთლოვან ტყეს ეკიდა ცეცხლი, ახლა მიმდებარე გორებზეც წიწოვან ტყეში გადავიდა უკვე ცეცხლი და შესაბამისად უფრო სწრაფად ვრცელდება. რამდენიმე მთაზე უკიდია. ძლიერი დაკავლიანებაა ბორჯომის ხეობაში. ცოცხალი ძალა ასამდე მეხანძრე მაშვილი ცდილობს რომ შეაჩეროს ხანძრის გავრცელება. ვერტფრენი, რომელიც სასაზღვრო პოლიციის ვერტფრენი, რომელიც დილით ჩაერთო ხანძრის პროცესს, ქრობის პროცესში, რამდენიმე რეისი განახორციელა, დაასხა წყალი ცეცხლის კერებზე და შემდეგ გაჩერდა. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში არ ამბობენ, რატომ აღარ მუშაობს ვერტფრენი, რომელიც რთული რელიეფის გამო არის უალტერნატივა. ფაქტობრივად მან უნდა ჩააქროს ხანძარი, მხოლოდ ასე შეიძლება, რომ ამ მასშტაბის ხანძარს გაუმკლავდნენ. მხოლოდ იმას ამბობენ, რომ რთული რელიეფის გამო ვერ ხერხდება სახანძრო სამაშველო ტექნიკის მიყვანა ცეცხლის კერებამდე და ფაქტობრივად ხელით უწევთ ცოცხალ ძალას, ხელით უწევს ხანძართან შეჭიდება. მოსახლეობა კი ამბობს, რომ დროულად რომ ჩართულიყო ვერტფრენი, შესაძლოა ასეთ მასშტაბებზე აღარ გასულიყო. რელიეფიდან გამომდინარე, რომ მიუდგომელია და აი ადამიანი ფიზიკურად ვერ დგას იქ და ნორმალურად ვერ აკეთებს თავის საქმეს, იმიტომ გავრცელდა ამ ხელას. არ იქნებოდა ამ ხელას ეს, რა თქმა უნდა, მალე ლოკალიზება მოხდებოდა. იქ არც წყალი მოდის, არც არაფერი, რა, ადამიანმა აიტანოს და რაღაც ფიზიკური მდგომარეობიდან რომ გამოვიყვანოთ ეს ხანძარი წყობიდან. გუშინდილით შევაჩინე რომ მოვიკვამლი იყო და არ ვიცი, მეტი არაფერი არ ვიცი, რა მოხდა და რა არა, ეგ არ ვიცი. რამდენად რთული რელიეფია, ეგ მაინც გითხარით, რა ხდება იქ და სიტუაცია. ვერ გეტყვით ჯერჯერობით ვერაფერს. ჯერჯერობით არც ერთ პასუხისგებელ უწყებას განცხადება არ გაუკეთებია არც ადგილობრივ ცენტრალურ ხელისუფლებას, არც საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს. პირველად ინფორმაციით იწვის რამდენიმე ჰექტარი ტყე, წიწოვანი კლდე, ძლიერი ქარი, რომელიც არის ბორჯომის ხეობაში, უფრო ართულებს ვითარებას და ართულებს ხანძრის ქრობის პროცესს.